ჩემი აზრით ექიდი ამას ვაკეთებ და ჩვენზე ფიქრობ. Simon Kolas. ერთი, ორი, სამი. გამარჯობა. ჩვენ და გიბრუნდით ახალი რეაქციით, რომელსაც დიდი ხანია ველოდებოდით. გადავდეთ საკმაოდ დიდ ხანს იმის გამო, რომ არ იდო dance practice-ი, რომელიც არ დევს ამ წუთამდე, მაგრამ მე როგორც XG სტანი 2022 წლიდან ვეღარ ვითფენ და ჩვენ ახლა დავარეაქტებთ XG-ს Hypnotize Fan Conversion Stage. ვეცადე რომ ყველანაირი სპოილერი გამეცილებინა თავიდან. მის სამღერი ვიცით მარტო. მის სამღერი ვიცით ხო, კი. აბა, დავიწყოთ. წავიდეთ. You're running from but you can't escape. ოკეი. ზალამაზი რაღაცაც Shisa, what are you doing? ეს ხელებზე ძალამაზი So afraid. Of course. წრე. რა თქმა უნდა. არ წრე. ო, რა ლამაზი. აა, მე ცნობა ეს წყობა გალაში იყო? ხო, კი. გასვლებიც გქონდათ ასეთი. ე! კაი, ჯერ სტანდარტულია წყობა. რა კარგად აცვიათ. ძალიან ხარულ თავს ვეწყობ. ბიჭო, მაიას ძალიან კარგად აცვია. და ჯუნინს აქვს ძალიან რაღაც კარგი შარვალი არის. ოკეი. ესე ეს puppet show-ში იყო. ო. ოკეი. ჩისა! Walk. Walk. What is this წყობა? ო, slay. რატო ამდენი დომინო? არ ვიცი. Just common sense. ხაზი. ეს დიაგონალია თუ ხაზი? ეგ ეს ესეც სადღაც იყო. რავი, მასტერმა არ იცის ცალი. ე! აუ, როგორი ვაიბია? ოკეი, რატო იმენა დო. მიხარია რომ ძალიან რთული ქორეო არ არის. ხო, ანუ რთული მოძრაობები არ არის, ხო? სხვათა შორის ბევრს არ დადიან. სხვებთან ერთად შედარებით ცოტა სხვებთან შედარებით. არმი! Wait, why would you like Sorry? Yeah. აი იყოს მე ო, გამაზრია. ძალიან მიხვდება ეს ფერი თმაზე. Oh my god, Monarch! Let's go. ვა, აბა. Oh. I love them. This is so cunty. Go live vocals! არა, სხვათა შორის ნაზი არის. არა, სხვა ქორეოებთან შედარებით მარტივია უფრო აშკარად. კი. ძალიან ის. არა, იმას ვამბობ, რომ ბევრი ნაზი მოძრაობები აქვს. ნუ ხა ცეკვა, ანუ სიმღერა არის ეგეთი. ეი, ეი. Watch me, watch me hypnotize. Okay. ბრავო. წყობების მხრივ, ძალიან რთული არის. ჩემი აზრით, არაფერი რთული საერთოდ. ხო, მე ცოტა რაღაც არ მერთულა, ანუ ეგჯის ცეკვები რო ვიცი, არა, გალასთან შედარებით ბევრად მარტივია. სხვებთან შედარებით აქ ნაკლებად დადიოდნენ. Once again არ ნიშნავს რომ მარტივია. ვინც რომ მარტივია. It's never easy, it's never that easy. Yep. მაგრამ ჩემი აზრით უბრალოდ აი ერთი თვე და ჩემი აზრით ოკეი იყო. ორი თვე მგონია. ხო რა. ორი თვე მგონია მე. გადაღებიანად. ხო. ალბათ ხო. იმიტომ რომ გავასუფთავებდით. წყობები არ მერთულა დიდად, ძალიან ბევრი დომინო იყო და კი. მოძრაობები მე არ მერთულა. ხო, მე და რთული არ არის. არა, სირთულით არა, მე ხო. ძალიან გართობა, იმენა ესეთი. კი, ხო, გასართობ მგონია რომ ძალიან არის. It's ultimate club song. ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდე ამ ალბომიდან რამდენიმე სიმღერას Take my breath იქნება. away-ს ველოდები. ძალიან მინდა Take my breath away-ს რო ცეკვა ქონდეს. Breathe in, breathe out. We can't stop. Oh na na na. Get the top, blah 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 blah. Just get high. და no good-ი ქვია? ხო, no good. No good-საც მინდა რომ კარგი ცეკვა ქონდეს, იმიტომ რომ it's like slow beat და რაღაც კარგი ალბომი იყო in general რა. მე მომეწონა. მეც მომეწონა. აი ლამაზი იყო. Dance practice-ი რომ ღირსებოდა უკეთესი იქნებოდა. Stage რო არ მენახა სადაც აპარატურა მოძრაობს და ნახევარს ვერ ვხედავ. და დავაქავერებდი, რავი. მეც დავაქავერებდი. ანუ სხვა სხვასთან შედარებით? ხო, ანუ საერთოდ მე დიდი სიამოვნებით დავაქავერებდი ყველაფერს ეგზისას. მაგრამ თუ ანუ არჩევაზე მიდგებოდა, აი სიტყვაზე გალას და ჰიპნოტაიზს შორის, გალას უფრო დავაქავერებდი. მე სიმღერაც ეს უფრო მომწონს და ამას უფრო დავაქავერებდი ვიდრე გალას, იმიტომ რომ გალას ხო? გართულია და ამაგის ნერვი არ მაქვს და ამას ცოტა უფრო გავერთობოდი. That's actually scandalous. მე გალას დავაქავერებდი. აა, ჰიპნოტაიზ ძალიან ვაიბია. მე new dance. ჩემთვის ძალიან, აი ჰიპნოტაიზ ჩემთვის არის ძალიან ბაბის, ნინის, ანას ვაიბი, უფრო მამეთ ნიასიც რა, მაგრამ მგონია რომ გალაში ვართ ჩვენ სამი უფრო. აი მე ბასა და ნატალი რა, იმიტომ რომ it's more aggressive თუ რაღაც და თქვენ ძალიან ცოტა ის butterfly type ვართ. ნუ over ანუ ზოგადად რაც შევხედოთ წყობები არ იყო რთული. ჩემი მაგრამ უკვე აზრით. დაგამშვიდა რა, მოძრაობები ხო. კიდე გაიგე და წყობები არ მოძრაობებით ბევრი vibe მოძრაობები იყო. ხო, უფრო ისეთია, გავერთო და რაღაც არის უფრო ჩემი რა. აზრით ექვს ჯამას ვაკეთებ და ჩვენზე ფიქრობ. არ Simon, call us in case you need the backup, like somebody in Japan, because XG is in the US. We are here to like help you. help you. Shimmy, shimmy, yeah, shimmy, yeah, shimmy, yeah. მე დიდი სიამოვნებით დავაქავერებდი Girl Gangs. ია, მე Girl gang. ძალიან. ძალიან მიყვარს. მე ძალიან და ისე. თიფი თოქს დავაქავერებდი კიდე დიდი ძალიან კარგი არის და დაგვიკომენტარეთ თუ გინდათ, რომ ძველი XG-ს რამე სხვა dance practice დავარეაქტოთ. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მე კი ყველა მაქვს ნანახი. ან ნებისმიერი სხვა მე XG-ც ნანახი მაქვს. მაქვს, მყავს. 2024-ში, ამსტერდამში. და წელსაც ვნახავ. ტურზე, we'll see each other. დაგვიკომენტარეთ მოკლედ და ეს იყო ესეთი მოკლე მიმოხილვა. მეგობრებო, ეგ დავლაიქ იმას subscribe კი ეს მე დამედება თავზე სავარაუდოდ. აი აქ იქნება subscribe კი, რომელსაც უნდა დააწყაპოთ. წითელი არის, მერე ნაცრისფერი გახდება, არა უშავს. და ზარიც გააქტიურეთ და ლაიქიც გამოგზავნეთ და დაგვიწერეთ კომენტარებში და რა დავარეაქტოთ კიდე და ისევ ეგ იყოს თუ სხვა ჯგუფები და რას ისე. ჩვენ კიდე გემშვიდობებით. Bye! I'm hypnotizing.